ჩემ დღეს მყავს სტუმარი ტასო და ელენე. ნუ ელენე ისე მოვიდა. ხა, ისე. და რას ვაკეთებთ და ჩვენ დღეს ვაკეთებთ ჩალენჯ რა არის ყუთში. მაგრამ მგონი ეს ყუთი პატარა ხო? მეთანხმები ხო ელენე და ტასო? დავაკიდეთ. მგონი ეს პატარაა. მართალი ხარ. ეს ჯობია. ნამდვილად. მოკლედ, ჩვენ აქ გვაქვს აი ესეთი გიგანტური ყუთი და გამოდის, რომ გიგანტური რა არის ყუთში ჩელენჯს ვაკეთებთ. ხა. ამიტომ უნდა გადავინაცვლოთ უფრო დიდ მაგიდაზე, ვიდრე აი ეს არის. მზად ვართ? კაი, მოიცა, წესები ავხსნათ. გვერდებზე ხედავთ ხვრელებს. შეყავით ხელები რომ ნახოთ. კაია. ეხა თქვენ დახვიჭავთ თვალებს, მე შიგნით ჩავდებ რაღაცას და თქვენ უნდა გამოიცნოთ, მაგრამ ხანდახან იქნება ცოტა უცნაური წესები. არა ხელებით, არამედ რაღაც სხვა რამე, სხვა ნივთით შეიძლება ითამაშოთ. კაი, მოდი დავიწყოთ. თვალები დახვიჭეთ და მე ჩავდებ პირველ ნივთს. გახილეთ თვალები, ოღონდ ხელები შეყავით მარტო. წავიდა. ერთი რაღაცაა და ორივე უნდა გამოიცნოთ. რაღაცა აღიზარდება არის რაღაც, ხო? არ ვიცი, უნდა გამოიცნოთ, მე არაფერს ვერ გეუბნებით. არ საკამათო, აი რაღაცა აქვს აქ იმასავე. აა ძახილით რაღაცა. ხო. ეს არის ალიშებით რაღაცა, არა? არ ვიცი, უნდა ნახოთ. ეს არის ზურგის გასახეხი? ხომ ეს ზურგის გასახეხი ქვია? ზურგის გასახეხი, აი რაღაცა. აი იცი როგორ რაღაცა რო არის, აი საპონს რო ასხამენ და ვერ რო ასე რო აკეთებენ. ნუ ხო, კაი, ანა, გამოიცანი. ერთი ქულა ანას. გოგოებს უკეთიათ ეხა მიკი მაუს ხელთათმარები. თვალები გაახილეთ, ოღონდ არ შეიხედოთ, თვალები დახვიჭ, ოღონდ შეგიძლიათ ნახოთ. და დაიწყეთ, რა არის? იმხელა. სწორია. არა, იმიტომ რომ სხვა დიდი ვერაფერი ვერ იქნებოდა, შანსი არ იყო. რა, წვარი, წვარი. შეგიძლიათ თვალები გაახილოთ, ნელა. შეყავი ანა ხელი, ტასო არ დაიწყო ჯერ. მეორე ხელი ანა. აი კაია. ერთი, ორი, სამი. დაიწყეთ. რა იყო? შეყავი, შეყავი. ხელი არა. ტასო, მოგება თუ გინდა. მიდით, მიდით. მე მინდია. კაი, ტასო. აა რაღაცა გარეცხილი თქვენ წამოდი გარეცხილი არ არის. მიდი, ტასო. ის არის საპონი ან რამე ეგეთი. არა. აბა ზანგის. არა. არა. ელის საჭმელი? არა. ბროკოლი. სწორია. ნახეთ რა არის. ელენე. სწორია. ელენეა. პირველი გამოიცნო ტასომ. მე. ტასომ. ორივემ, კაი. მაშინ 3-2. და გადამწყვეტი რაუნდი. ესაა ბოლო ტური. აქ თქვენ გექნებათ ხუთი სხვადასხვა ნივთი, რომელიც ჯერ აქ არ დევს. რომ ესაა კონტინენტები. და თითო აიღებთ, თითო ჯერ თითოს, სულ ხუთია, მართალია ხუთი კონტინენტი არა, მაგრამ აქ ხუთია. თითო აიღებთ თითოს. ავიღო. ჯერ არა, მოიცადე. და უნდა თქვათ რა არის მოდი დაიწყეთ. კაი, ტასომ ერთი კონტინენტი აიღო. კაი, უნდა გამოიცნოთ რა არის. ან ანა, ერთი ხელით. უნდა დავასახელო თუ? სახელი, ხო? აუ, ეს შეიძლება ეს იყოს. აზია. აზია? ჩემი ანა სწორია, აზია, გადააგდე ანა, შემდეგი აიღე. ანას ერთი ქულა. არა. არა. არის ეს არის ავსტრალია, ავსტრალია არის ჩემი ეს. მოიცა რა არის ავსტრალია? ეს არის ჩემი არის ავსტრალია. ანა, შენი არის ავსტრალია. ტასო, სწრაფად. აუ. ეს ეს აზია არა არის. არა. ევროპა. არა. აფრიკა. ხო, სწორია. ეს გადააგდე. ევროპა. ევროპა? ხო. დაფიქსდი კარგად. ტასო, მოიცა, მას ვინც გამოიცნობს, ის მიიღებს პრიზს. გახლავთ? და პრიზი არის, კი? გახინე. შეღავით. რა, ჩარჯერი? არა. კასეტა, ყოჩაღანა. კასეტებია. კაი. ეს იყო ჩვენი მეგა რა არის ყუთში დასასრული და პრიზი არის გამი ბურგერი, მაგრამ ანა, რა თქმა უნდა, გაუყევთ ამას ტასოს, ხო? მე გავყავ. აჰა. კაი. მოიწონეთ? მოიწონეთ ანას ჯაო და გამოიწერეთ ბურგერახი. უყურეთ სხვა ვიდეოს. დაუყურეთ სხვა ვიდეოს. ნახვამდის! ნახვამდის!